ქართული ოცნების მორიგი ხრიკი, რომელიც ბიუჯეტს 70,000 ლარზე მეტი უჯდება, არჩევნებს ივანიშვილის გუნდის გეგმებში კორექტივების შეაქვს. თითქმის ერთწლიანი მწვავე სახალხო პროტესტის მიუხედავად ხელისუფლება თვეების განმავლობაში საპოლიციო ძალებით იცავდა ნამახვან ჰესის პროექტს, თუმცა ახლა კაბალური ხელშეკრულების გადახედვას აპირებს. იუსტიციის სამინისტრო სპეციალური ბრძანებით შეერჩევა კომპანია, რომელმაც ამავე უწყების მიერ დადებული კონტრაქტი უნდა შეისწავლოს. თუმცა ნაკლებად სავარაუდოა ქართული ოცნების მართველობის პირობებში უმაღლეს დონეზე მიღებული გადაწყვეტილების რევიზია მოხდეს და პასუხისმგებლობა პრემიერ ხარიბაშვილს ან მთავრობის რომელიმე მეთაურს დაეკისროს. ნანიკო სისვაძე არკვევდა დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერშია. ნანიკო, რას ნიშნავს ოცნების გადაწყვეტილება, რომელიც მხოლოდ ახლა დაინტერესდა ნამახვა ჰესის კაბალური ხელშეკრულებით? დიკო, თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ დღეს გახდა ცნობილი ის ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც იუსტიციის სამინისტროს ეკუთვნის და ამ ბრძანების მიხედვით ნამარხვან ხესთან დაკავშირებით დადებული ხელშეკრულება გადაიხედება და ეს მოხდება პირდაპირი შეზღუდვის წესით. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად კონკურენტი არ არსებობს ბაზარზე და სახელმწიფოს ერთპიროვნულად ექნება იმის შესაძლებლობა, რომ დაიქირაოს ნებისმიერი კომპანია და სწორედ მათ ამ შერჩეულმა კომპანიამ დადოს დასკვნა, შეიცავს თუ არა ხარვეზებს ნამარხვან ხესთან დაკავშირებით დადებული ხელშეკრულება. ამისათვის ერთია ის, რომ ბიუჯეტიდან 70,800 ამერიკული დოლარი გამოიყოფა და მეორე არის ის, რომ კვლავ ბუნდოვანი და კითხვის ნიშნის ქვეშ დარჩება ის ხარვეზები, რომელზეც როგორც ნამახვან ხესის მცველები, უბრალოდ რიონის ხეობის მცველები, ასევე ოპოზიცია საუბრობს. საუბარია იმაზე, რომ შესაძლებელია ეს იყოს ერთგვარად თვალის ახვევა საზოგადოებისათვის, თვალში ნაცარის შეყრა, რომ თითქოს ნამახვან ხესი აღარ აშენდება და მეორეს მხრივ შეიძლება გულისხმობდეს იმას, რომ ცდილობს ქართული ოცნება, რომ კონკრეტული ორგანიზაცია და დაიქირაოს იმისათვის, რომ განახორციელოს ეს პროექტი და რეალურად არ გამოიკვეთოს ის ხარვეზები, რომელიც ამ წლების განმავლობაში კაბალურ ხელშეკრულებას თანახლდა და ასე რომც გააკეთოს მან, შესაძლებელია პასუხისმგებლობა დადგეს იმ პირების, რომლებიც თავის დროზე აწერდნენ ხელშეკრულებებს, ხოს როგორც არის მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილი, გიორგი გახარია და ის მაღალჩინოსნები, რომლებიც ეთანხმებოდნენ ნამახვან ხესის მშენებლობას ის პროექტს. თუ შეცდომები არის დაშვებული, ისმის კითხვა, ვის უნდა აგებინოს პასუხი ღარიბაშვილმა. მაშინ როდესაც ღარიბაშვილმა დაიწყო 2014 წელს, შემდეგ 2016-ში გააგრძელა კვირიკაშვილმა, 2019-ში ბახტაძემ, შემდეგ გახარიამ. ამ ყველაფერი, ამ პროექტმა გაიარა კალაძის ხელში, იმიტომ რომ იყო ენერგეტიკის მინისტრი და ამ პროექტს აკეთებდა ენერგეტიკის განვითარების ფონდი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ამჟამად თბილისი ენერგიის დირექტორი მამუკა ყობახიძე. ტენდერის გახსნის შემდეგ ამ პროექტზე მუშაობა განაგრძელა აჭარის მთავრობის მეთაურმა თორნიკე რიჟვაძემ. აი რომ გადახედავენ ხელშეკრულებას, აი ამ ჩამოთვლილი გვარებიდან რომელს დაშჯის ღარიბაშვილი? თავის თავს დაშჯის ბახტაძეს, კვირიკაშვილს, გახარიას, რიჟვაძეს, კალაძეს თუ ყობახიძეს? თუ ხელშეკრულებაში პრობლემები იყო, მაშინ რატომ ამბობდნენ რომ არ იყო? თუ ხელშეკრულებაში პრობლემებია, ბიუჯეტიდან დამატებით 200,000 ლარი უნდა გადავიხადოთ, ეს ვისი ბრალი ან ვინა ანაზღაურებს ამ თანხას და რატომ არის მუდმივად გადასახდელი ხალხის ეს ფული? და ამასობაში მეორე ლეგიტიმური კითხვა გვაქვს, ხომ არ ხდება ამ ადამიანების დასაწმელება და წინა საარჩევნოდ ამ ყველაფრის გადახედვა და 100,000 ლარის დახარჯვა თითქოს იმ მოტივით, რომ აი შესაძლოა ეს პროექტი პირობითად არ განხორციელდეს და ელოდებიან ოქტომბრისთვის არჩევნებს? ამიტომ მნიშვნელოვანია საბოლოო ჯამში უფრო მკაფიოდ ნათლად ჩამოაყალიბოს იუსტიციის სამინისტრო მისი, ასე ვთქვათ, ხედვა და ნუ ეცდებიან საზოგადოებისთვის თვალებში ნაცრი შეყრას, რაც ისედაც მათი მხრიდან ზოგადად ნაჩვევია საზოგადოებას. სრულად გაურკვეველია, რატომ გჭირდება დღეს კიდევ 70,000-ის დახარჯვა იმაში, რომ გადაიხედოს ხელშეკრულების პირობები. კარგია, რომ პროცესი შეჩერდა, მაგრამ ვიღაც პირები მაინც უნდა გამოჩნდეს, ვინც პასუხს აგებს ასეთი წამგებიანი ხელშეკრულების დადებისათვის. ხარვეზები აღმოჩენილი იყო თავის დროზე, რომელიც უგულებელ ყოფილი იქნა და ამიტომ ვინც მხელი მოაწერა ხელშეკრულებას და ვინც დათანხმდა, ის არის პასუხისგებელი. გადახედვა, თუნდაც ნაწილობრივი არ შეხვდა ხელშეკრულების, არის ნაწილობრივი აღიარება ჩვენი სიმართლისა და აღიარება იმისა, რომ კანონდარღვევით იქნა გაცემული, ასე ვთქვათ, ნებართვაც და კანონდარღვევით შეუთანხმდნენ ეგრესტებული ინვესტორ კომპანია ENKA-ს, იმიტომ რომ ასეთი რამ ხორციელდება წინასწარ და არა პოს
ფაქტუმ, უბრალოდ ეს არის იძულებითი ზომა, რომ სამს მიიყვანა საზოგადოებამ ხელისუფლებამ, მაგრამ არასაკმარისი ვიმეორებ, იმიტომ რომ ასევე გარემოსდამ ქვედები შეფასებას თავიდან არის გამოსაკვლევი და ამის გარდა რეალურ, ასე ვთქვათ, კვლევებზე უნდა იყოს საუბარი და რეალურ გაწყვილებამდე მისვლაზე და არა შელამაზება კოსმეტიკაზე, რაც შეიძლება იყოს რეალური გაზრახვა ხელისუფლებისა, რომელსაც აქვს სურვილი არჩევნებამდე გარკვეულწილად შეარბილოს საზოგადოების სამართლიანი აღშფოთება. ჩვენ უსმენთ ჩვენ ხალხს, ჩვენ გრძნობთ ჩვენი საზოგადოების მაჯისცემას, სადაც საჭიროა ყისიერი დროული რეაგირება და კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება, ესეთი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. პასუხისმგებლობაზე რა გითხრას? თუ კი ხელისუფლება ხალხს უსმენს, რა პასუხისმგებლობაზე საუბრობთ? შესაბამისად, ნახოთ, მიიღოთ ამ პროცესს და შემდგომ გავაკეთოთ შეფასება. მაგრამ ის ფაქტი, რომ ხელისუფლება რეალურად ხალხს არ უსმენს, ეს ძალიან კარგად იციან რიონის ხეობის მცველებმა, ვინაიდან მართველმა გუნდმა ისინი და სრულიად საზოგადოება არაერთხელ მოატყუა ამ პროექტთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ იუსტიციის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული ბრძანება, რომელიც გამარტივებული შესყიდვით გულისხმობს ბიუჯეტიდან თანხის დახარჯვას, რომ გადაიხედოს ხელშეკრულება, სრულიად გაუმართლებელი და მიზანშეუწონელია, იქიდან გამომდინარე, რომ ისედაც ყველამ ვიცით და იციან რიონის ხეობის მცველებმა, რომ ნამოხ ხესთან დაკავშირებით დადებული ხელშეკრულება ისედაც კაბალურია და ამ კაბალური ხელშეკრულების პირობებით უნდა აგონ კონკრეტულმა პირებმა პასუხი, ვინაიდან ეს პროექტი არ არის საქართველოსთვის ხელსაყრელი და პირიქით ეს არ მოუტანს ქვეყანას ენერგო დამოუკიდებლობას. ჩვენი აზრით ეს არის აბსოლუტ პირდაპირ მიშოვით ფულის ფლანგვა ბიუჯეტიდან, არანაირ შედეგზე ორიენტირებული პროცესი არ არის, აბსოლუტურად ასე თქვა არიწევს ნდობას იმ ადამიანების, ხა ვინც ჩართულია ამ პროტესტში უკვე თითქმის 250 დღეა, როცა ხედავთ რომ თვითონ სახელმწიფო ესე თქვა ცდილობს რომ არა ტენდერით თან არამედ პირდაპირ შესყიდვით მოიყვანოს ვიღაც კომპანია, რომელიც არ ვიცით ვინ არის, რა რეპუტაციისა, ასე შემდეგ, ხო, რომელსაც დაადებინებს დასკვნას, დასკვნას, რომელიც თავის დროზე გამოჟონა თვითონ სამინისტროდან, რომელიც არის უარყოფითი და ეხა რჩება შთაბეჭდილება იმისი, რომ მათ უნდათ რომ წარმოაჩინონ, რომ აი რაღაც ახალი დადებითი დასკვნა აქვთ, უბრალოდ პროცესში და მეტი არაფერი, ბუნებრივია ჩვენ ამ ყველა აი ამ პროცესის მიმართ ვერანაირი ნდობა ვერ გვექნება, თან მით უმეტეს, როცა ჩართული არა ვარ პრაქტიკულად არაფერში. ამ დასკვნის შინაარს მოყვა ამხელა საპროტესტო აქცია ქვეყანაში, რასაც ხელისუფლება რატომღაც ჯერ კიდევ ვერ ამჩნევს და ვერ აფასებს რამ მდგომარეობამდე მიიყვანო ქვეყანა. ლანგვის ალბათ და ზოგადად საბავშვო ბაღშიც რომ მათ გასაგებენაზე წაუკითხონ ამ ხელშეკრულების აზრი, იქ მიიღებენ აი ნამდვილ პასუხს, კაბალურია თუ არა ეს ხელშეკრულება და ვერანაირად ვერ იქნება ეს მათი მხრიდან გამართლებული ნაბიჯი და ვერც მათი ექსპერტის სანდოობას ეს გარანტიას ვერავინ ვერ მოხსნის. რიონის ხეობის მცველები, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, არენდობიან ხელისუფლებას და მათ აქვთ კითხვები პირველ რიგში ხელისუფლებასთან, რატომ ამ დრომდე არ აგო არავინ პასუხი იმ კაბალური ხელშეკრულების გამო, რომელიც ნამახვან ხესთან დაკავშირებით დაიდო, რაც შეეხება დღევანდელ ბრძანებას, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ სულ რამდენიმე საათის წინ გამოსცა, გულისხმობს იმას, რომ გამარტივებული შესყიდვით, ანუ სახელმწიფო ერთპიროვნულად დაიკრავებს ისეთ კომპანიას, რომელმაც ხარვეზები უნდა გამოკვეთოს ამ ხელშეკრულების და როგორც ოპოზიცია, ასევე რიონის ხეობის მცველები ვარაუდობენ და დარწმუნებულები არიან, რომ ეს გადაწყვეტილებაც იქნება სახელისუფლებო წრეების სასარგებლოდ გადაწყვეტილი და არ იქნება ხალხის სასარგებლოდ და ეს კიდევ ერთხელ არის მორიგი ტრიუკი ქართული ოცნებისგან წინასაარჩევნოდ.